თითო ყოველ სილამაზე საუბრებს ხეიდან აქვს შესაძლებლობა განახორციელონ თავიანთი სამუშაო საქმიანობა მიუხედავად იმისა წინადადების განმავლობაში ეს ობიექტი იყო თუ არა შემოწმებული. მნიშვნელოვანია რომ სილამაზის სალონებმა და ესთეტიკური მედიცინის ცენტრებმა სამუშაო პროცესი განახორციელონ ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით განსაზღვრული რეკომენდაციები შესაბამისად. შესაბამისად მონიტორინგი მიმდინარეობს და განხორციელდება პერიოდულად. შესაბამისად თითოეული მათგანი უნდა იყოს ასე ვთქვათ მოწოდინებული იმისთვის რომ მოახდინოს თავიანთი დასაქმებულების დაცვა, ასევე მესამე პირების დაცვა და მაქსიმალურად მოახდინოს იმ რეკომენდაციების დაცვა, რომელიც არის განსაზღვრული მინისტრის ბრძანებით. მე ამ წუთის მდგომარეობით ესე რაოდენობაზე არ შემძლია გითხრათ, რამდენი შემოწმდა ზუსტად იმერეთის რეგიონში, გეტყვით რომ მიმდინარეობს შესაბამისად მონიტორინგი და ერთხელ მინდა უთხოვო ყველა იმ ობიექტის წარმომადგენელს, რომელიც არა მარტო სილამაზის სალონებს, ესთეტიკური ცენტრების საქმიანობას ახორციელებს, არამედ ნებისმიერ იმ საქმიანობის განმახორციელებელს, რომ მაქსიმალურად დაიცვა ის რეკომენდაციები, რომელიც დამტკიცებულია ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების საფუძველზე. ის საქმიანობები, რომლებიც ის ობიექტები, რომელიც უყენება დარჩა საქმიანობას ახორციელებენ, როგორც აღნიშნეთ, ვალდებულები არიან, რომ საქმიანობა განახორციელონ ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით განსაზღვრული რეკომენდაციებით და რეკომენდაციებით დარღვევა ამ ეტაპზე დეკრეტის საფუძველზე იწყოს ჯარიმას, ანუ ჯარიმა არის განსაზღვრული დეკრეტის მიხედვით. ჩვენ შრომსპირობების ინსპექტირების დეპარტამენტი უკვე დაწყებული პროფესორებთან მუშაობა ამ რეკომენდაციების შემდგომში ტექნიკურ რეგლამენტში გადატანასთან დაკავშირებით და უკვე შემდგომ მოხდება სანქციების განსაზღვრა, ანუ რა ტიპის სანქცია იქნება გათვალისწინებული. დღევანდელი მოცემულობით ჯარიმა არის განსაზღვრული და ეს არის 3000-დან 15000 ლარამდე ოდენობით. შესაბამისად კიდე ერთხელ მინდა რომ მოუწოდო ყველას, რომ საქმიანობა განახორციელონ სრულად დაცვით რეკომენდაციების. ჩვენ უკვე ვართ იმ ეტაპზე, რომ ყველამ უნდა გავაცნობიეროთ ის ვალდებულებები, რაც თითოეული ჩვენთაგან ის წინაშე დგას, რათა ერთად შეძლოთ რომ დავამართოთ ეს ვირუსი, ერთად შევკლოთ, ვიცხოვროთ ვირუსის გარეშე, ესე რომ ვთქვათ, და ყველა ობიექტთან მსმერი დამსაქმებელი, დასაქმებული მესამე პირები იყვნენ მაქსიმალურად დაცულები. მაღალი საზოგადოებრივი თვითშეგნება გამოვალვნეთ ამ პერიოდის განმავლობაში და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ სამუშაოებით ამ რიტმშივე გავაგრძელოთ.